Θέλεις γουλμότσι. Α, έσαρι άμα λίγο μπουργκέτι. Να είσαι μοντέλι. Μοντέλι όρι. Είσαι κλασικ ούρι γιτάρα. Ότι σώτα ούτσνα ούρι κομπινατσία. Κλασικ ούρι γιτάρα και τέμπα. Νάτζου είσαι τα νέκερ. Είμεις γαν μακαγόν είσαι. Φλάμικος γιτάρα και τέμπα. Πίτσου είδα νέκερ τσχάλιδα. Έσαρι, θα το πακοτελούσια ο κραυτέ. Έγινε το μοντέλι ευζέτα. Έγινε το βίκυρε τάβης ροζε. Έσαρι, πίτσου είδα μακαγόν. Αν ο φλαμενκός σχεράτομπα ξεναρτσούνε βούλη. Τα σύτπο, αία μακαγόνις τα το εβούλη. Πρέδια, κατά τους μητώ του πρέδια, ρε κατρέβα. Να σκάει χάνει αρτά μικρή αν κοιτάραζατε. Είσαι εγώ και αμού κοιτέ βούλη. Τα εσ κομπινάτσια, χω, είτε λέβα, έχετε κάτσου να χβέψε. Αι ეს ხმები ნაკლებადის მომეს როგორც დაუშვა ამ გიტარაზე ისმის. Აი ესეთი ხმები ამაზე ნაკლებადის მომეს. სტუდიაში როცა წერენ ხო ბევრ ოპერატორს არევასება სრიალის ხმა. მე პირიქით მევასება, просто ექსპერიმენტი გავაკეთე ახლა, ამას დავაბი სტუდიური სიმები, დადარიოს ფილმის სიმები. აი ისე გადადი ხარაკონი ნოტიდან 0 ისრიალის ხმა არის, მაგრამ ისედაც ეს სიმები უკვე დაძველებულია. არა იმის გამო, რომ ზედ ბევრი ნაკრავი ამას არ უკრავდი. ბევრს ისე იყო ჩამოკიდებული. აი ხო ბადაჟე სიმები შემონატრიალებიც არ არის. აი ახალი რაც დავაბი, აი მისი რადნოი ფერი ეგეთია. აი ზედ ბრინჯაოს ფერი. ანუ როგორ გეტყვით, ეს სიმები ამზადებენ ჩვეულებრივ სიმებს და მერე შკურკას გადაატარებენ. დიდი ესეთი საიდუმლო და ტექნოლოგია მაშინ არაა. ხო, უკარადეკა ხეა არ არის ფანერა, ხის არის ეს ინსტრუმენტი. და არის ხანდახან უკანადეკა მაკაგონი, მაგრამ მაკაგონის ფანერა. ეს იმენა ხე არის. სკელია. საკმაოდ რომ დაუძლოს იმ ეფექტებს, რასაც გიტარისტი აკეთებს ხოლმე. ანუ ეს კარგად ზის ამაზე. სიმები არის დაბლა, როგორც ფლამენკოს გიტარა, ნახე, აი თითიც რო არ შედის შიგნით. კლასიკურ გიტარებს ესეთი აქვს მაღლა შედარებით. და გრიფი ზოდნა უკან აქვს გადაწეული, რომ გრიფიდანაც ესე მაღლა არ იყოს სიმები აწეული. ეს არის უფრო ფლამენკოს დონეზე დაყენებული. აი ესეთი ექსპერიმენტი, ექსპერიმენტული გიტარაა, რომ დამევასა ძალიან. ხო, ამ დენ გიტარაში მეტა რამწველი დადები აქვს. იმას გიფსოკანდური რომ გაჭრეს, ეს უფრო ჩაჭრა. აი შეიძლება ნახე მოდელი ორი აწერია, ამალიო ბურგეტი, აი გიასაც აქვს ბაღაშულს ეს გიტარაა მოკლედ. მე მაქვს ეგეთი სამი. ერთია ფლამენკოს გიტარა, ოღონდ აი ესეც უცნაური კომბინაცია. ამას ავიგეთ. აქ რა ხდება, ეს უკან ნეკერჩხალია, როგორც ფლამენკოს გიტარა. წინ ნაძვი აქვს, ანუ კლასიკურ ფლამენკოს ხმა. ამას ფლამენკო კლასიკური ხმა. ეს არის 3F-ი, 1999 წლის მოდელი, ნუ ეს ნაკლებად გვაინტერესებს. ასე გამოწერილი ჩაპოვე და ესეთ პატარა სილი კონდა ცარაპკები, მაგრამ ეს მკიდია ცარაპკები, იმიტომ რომ თავარი ხმა კონდეს და ფელი იყოს ინსტრუმენტი. ეს თავი და ბოლომდე ახალია. ეს იდო სახლში, ვიღაცას ჰქონდა დადებილი. ადაში ისტორიაც აქვს ამ გიტარას, ამის ტიპა მამაჩემმა მამა გარდამეცვალაო და ეს დამიტოვა ეძერა ბეიზზე. ეს დატოვაო და გაყიდა. ეს იაფად ჩამგიდა ხელში, ბევაჭრა ბეიზზე და საბოლოოდ მისი განბაჟები ან ყველაფერი ნაკეთაში და $750. 2002 წელსა გამოშვებული. ეს მოდელი. Constructor de guitarras made in Spain, აგდე ესპანურია. მაგრამ ეს არის ესტუდიო გიტარა, არის ესტუდიო გიტარა, ანუ სასწავლი გიტარა, ესე ეძახიან ესპანელები და არის concert guitars. საკონცერტო გიტარები. რა განსხვავება დიდად რო გითხრა, იმაზეც ვარ დაგიღებდა, იმაზეც ერთი და იგივეა ორივე ჟღერადობით. ატომღაც ეს შედრები დაბალი ფასიღის ახლები, აი 2000, 1900, 2500 ევრო და საკონცერტო ღირს 7-8000.
ალბათ ხის სიძველის გამო არის ფასი. ხა ზედა დეკას თუ დავუკვირდით, ნახეთ, საკმაოდ ასაკიანი ის აქვს ფიჭვი. ნახე, ახლო-ახლოა, არ მიახლო, просто აი ეს დაიკარგა ზუ. აი საკმაოდ ასაკიანი ფიჭვია, იმიტომ რომ ახლო-ახლო აქვს ბოჭკუები, ანუ ბებერია ეს. ეხლა აგერ შემოსწავლესაც უჭირავს ეს გიტარა, მასაც გაჩვენა. აი ეს გიტარა, გეჭიროს, შემატრიალებ. აი ეს გიტარა მაგალითად შეიძლება ახალგაზრდაა. ნახე, ეს ალჰამბრა არის. ეს არის ალჰამბრა 3F, ეგმაგ ნაკიდი 2005 წელს. აი ეს ინსტრუმენტი მაშინ მუსიკის სახლში, მაშინ მუსიკის სახლი არ ერქვა, მიფასი ერქვა, მაშინ მე დაიშალენ ესენი. კოპი რომ დავაჯი. ეხლა შეგება გოლპიადოს, რომ გიხარ, ნახე, აქაც და აქაც დაკრული აქვს. ეს არც ჩანს. ეს არის ისეთ გამჭვირვალე სპეციალური პლასტიკატი. აი რომ დარტყმისას, როცა ესე დარტყმის ვაკეთებ, ა ასე როცა ახალ სიმებს დაგივნა. ეხლა ძველია უკვე. აი, ცოტა დაკროებული ხმა. და ამ დარტყმისგან იცავს დეკას. აი ეს პლასტიკატი. ხელში არის როგორც ფლამენკოს ინსტრუმენტი, არა როგორც კლასიკური გიტარა. მე კლასიკური გიტარა მაქვს ერთი ვერ გაჩვენებ იმას, როცა მოხვალ თბილისში, აი გრიშასთან ჩუკარი ლეფსის, ის ცოტა მაღალია. ცოტათი მაღალია და სულ სხვა ხე სხვა კონსტრუქცია. იმას დაჟე ვერ უკრავ, კლაუბერტონები აქვს. ამას აქვს კონკრეტული ბგერა. ნახე, რო უკრავ ერთ სიმზე. მეზობელი სიმები არ აკყვება. ეს კარგია, როცა ფლამენკოს სტილს და ცოტა ჩემ სტილს როცა უკრავ. კონკრეტულად ეს ბგერა ისმის, რასაც შენ უკრავ. მაგრამ კლასიკურ გიტარებს აი ზედაც რომ ნაძვი აქვს და ესეც მაკაგონი აქვს ათვისება იცი? უკრავ ხო ერთ სიმს. ესენი დაკყვება ზერ და უნდა ფარო ხელით. ესე უნდა დაფარო. რამდენჯერ მინახავს რომ აი კლასიკოსები რო უკრავენ რაიმე ფრაზას ეს ცერათი სამეთ დაადებენ რომ ამათი ხმა არ გამოჩნდეს. ანუ ობერტონები აქვს ეს ღრიალებს თელი ინსტრუმენტი. ამას აქვს საკმაოდ დიდი ხმა. მეორე ამალიო ბურგეტთან რო შევადაროთ. ხამის ფლამენკო ჟღერადობა თან ახალი სიმებია. კლასიკურია. ზედა დეკა, ანუ ნაძვია და ამას აქვს ობერტონები. თან ახალი სიმებია. იგივე ხმა იქნება ახლა ახალ ბასებს რო დაუყურებ. სასურველია ქვედა სამი სიმი, არაზო არ შეცვალო, თუ კი არ დაზიანდა, ესე ხელს გაუსმევდა პატარა ნარმანიები და იამები თუ შეყვეში, ესე იგი, გამოსასრულია ამას არ უნდა. ხო, მესამე სიმი აქვს კარბონის. ეს ფოლკ გიტარებს მოყვება ხოლმე. აზიური ბგერებია. ორი მესამე მოყვა მას, ერთი ჩვეულებრივი ნელიონი და ერთი კარბონი. კარბონი დავამია. კაი ჟღერადობა აქვს მეტალივით ისმის. ბასებს გამოგიცვლი. ამას ხმა ექნება ვერ იცნობ ისეთი. სიმაღლე სიმების ეს საკმაოდ დაბალია, აი ადვილად იკვრება. და ეს სიდაბლე არ განაპირობებს იმას, რომ ჩხაკუნოს გიტარა, ხო, და უშო დაწევდა მე ჩხაკუნოს. ანუ იდეალურად სწორი გრიფია, იდეალურად სწორდებს, აი ესე ხმარებ. ეს ზოლი, შავი ზოლი. ეს არის ანკერი, ანუ რელსი. ასე კი აი ესე ჩატანებულია შიგრით შავი ხე, აფრიკული ხე. რომელიც არანაირად არ მიცემს საშუალებას გრიფს, რომ გაიღუნოს. არ გაიღუნება გრიფი. იდეალურად სწორია, რომ გახედა აქედან აი შოლტია. ამიტომ იკრება ადვილადზე. სათუ ეგ არის კიდარი საიდუმლო, ადვილად და კომფორტულად იკრება, მაშინ როცა გრიფი არის იდეალურად სწორი. აგერ ერთხელ მოსწავლეს ვაკრევინები ზედა ფლობასტერით არის მე-5, მე-7 და მე-12 ლადი და მეშული ამას ფუ და ასე კი მოაცილებ. აა, მოგწონს? შეიძლება მას მოძილება. აა, ცილდება. ეგადები და თიცე. Всё, ეგ არის ამალიო ბურგეტი. ააზბა. აი შესრულებული ინსტრუმენტია. ეს სტუდიო ამალიო ბურგეტი. გამოვიდეთ.